ახლა კი მაღალმთიანი აჭარა ხულოში სოფლების ღურტისა და იაკობაძეების მცხოვრებლები აგრძელებენ სასამართლოში დავას ჰესის მშენებელი კომპანიის წინააღმდეგ. მათ ინტერესებს საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. მოქალაქეები, რომლებმაც დავა პირველ ინსტანციაში წააგეს, ახლა სააპელაციო სასამართლოს მიმართავენ. აცხადებენ, რომ მათი უფლებები არის დარღვეული, ირწმუნებიან, რომ მშენებლობა, რომელიც ამჟამადაც მიმდინარეობს, აზარალებს არა მარტო გარემოს, არამედ მათ ქონებასაც. ამასთან ისინი ვეღარ გრძნობენ თავს უსაფრთხოდ. კომპანიაში ამჯერადაც წერილობით გვიპასუხეს, სადაც აღნიშნულია შემდეგი არაერთი კვლევის საფუძველზე მშენებლობისგან მიყენებული ზიანი არ დგინდება. ლენა მამულაძე დავის დეტალებით ხალხი ჰესის წინააღმდეგ. კომპანია აჭარისწყალი ჯორჯიას წინააღმდეგ სასამართლო დავა გრძელდება. ხულოს მუნიციპალიტეტის სოფელ ღურტისა და იაკობაძეების 13 კაციანმა საინიციატივო ჯგუფმა 2013 წელს სასამართლოს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს მიერ გაცემული მშენებლობის ნებართვის გაუქმებისთვის მიმართეს. ამავე წლის დასასრულს თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიამ აღნიშნული მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. სასამართლო განჩინება კი საინიციატივო ჯგუფის მხოლოდ ერთმა წევრმა მიიღო. გადაწყვეტილების გასაჩივრებაც შემდეგ ინსტანციაში გეგმავს. პასუხი დადებითია თუ უარყოფითია, ეს უნდა ვიცოდეთ მოსახლეობა მაინც. და 13 კაციდან ვინც რო ვაწერდით ხელს და განჩინება შევიტანეთ, ერთმა გასმა მიიღო მხოლოდ. და დანარჩენებს ინფორმაცია არ გვაქვს რა მდგომარეობაშია საქმე. დაველოდებით რაც იტყვის კიდე სააპელაციო სასამართლო და შეიძლება კიდე გავაგრძელოთ იმანას თუ არ იკითხა, შეიძლება გავაგრძელოთ სხვა ფორმის, სხვანაირად და უფრო მაღლა სამართლებრივად ჩვენი მოთხოვნის ძიება. და არ არის ქვეყანა ჩალი დახურული. მოქალაქეების ინტერესებს სასამართლოში საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია იცავს. იურისტი სასამართლო პროცესის გაჭიანურებას ხელოვნურს უწოდებს. გიორგი ანტაძის განმარტებით სასამართლო ასევე ხელოვნურად ახანგრძლივებს საქმის სააპელაციოში გადაცემას. იურისტის თქმით, სააპელაციო სასამართლოში აქტების ბათილად ცნობას მოითხოვენ. საპროცესო ვადები არის მნიშვნელოვნად დარღვეული საქალაქო სასამართლოს მიერ, თუმცა სხვადასხვა მექანიზმები არსებობს მათზე ეწოლის და რაც შესაძლებელია ჩვენ მაქსიმალურად ვაკეთებთ, რომ ამ ადამიანებს დავეხმაროთ. კომპანია აჭარისწყალი ჯორჯიაში განმარტავენ, რომ მზად არიან მოსახლეობის კითხვებს უპასუხონ. Shuakhevi ჰესის მშენებლობის ნებართვა საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ 2013 წელს გასცა. მშენებლობის დაწყებამდე პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკური შესწავლის ფაზაში ჩვენმა კომპანიამ დეტალურად შეისწავლა ადგილობრივი გეოლოგია, რის საფუძველზეც შემუშავდა პროექტის საბოლოო დიზაინი. გარდა ამისა, მშენებლობის დროს დიდი სიმკაცრით ხორციელდებოდა სამშენებლო სამუშაოების მონიტორინგი. კომპანიამ მზად არის საჭიროების შემთხვევაში კიდევ ერთხელ შეხვდეს მოსახლეობას და უპასუხოს მათ კითხვებს. ხულოსა და შუახევში შუახევი ჰესის კასკადის მშენებლობა კომპანია აჭარისწყალი ჯორჯიამ 2013 წელს დაიწყო.